ლურჯი მოცვის გადამამუშავებელი საწარმო აგროლეინი რუსეთის ბაზარს დატოვებს. Როგორც კომპანიის დირექტორი გიორგი ღვინიაშვილი BM.GE-ს თანაცხადებს, კომპანიისთვის რუსეთის ბაზრის ჩანაცვლება სირთულეს არ წარმოადგენს, რადგან აგროლეინს მოცვი ექსპორტზე ძირითადად გალფის ქვეყნებში გაქვს და იმ რაოდენობას, რასაც აქამდე რუსეთში ყიდა, ამ ბაზრებზე გადაანაწილებს. გიორგი ღვინიაშვილი აღნიშნავს იმასაც, რომ გალფის ქვეყნებიდან მოთხოვნა გაზრდილია და იმის მიუხედავად, რომ რუსეთში მოცვი რამდენიმე დოლარით ძვირია, კომპანიას ექსპორტის შეჩერების გამო ფინანსური დანაკარგი არ ექნება. აგროლეინი მოცვს 2016 წლიდან გადაამუშავებს. კომპანიამ გასულ სეზონზე 150 ტონა მოცვი გადაამუშავა და პროდუქტის დაახლოებით 75% ექსპორტზე გაყიდა. Შაქრის მწარმოებელი ადგილობრივი კომპანია აგარის შაქარი პირველი აპრილიდან ამუშავდება. აღნიშნული ინფორმაცია BM.GE-ს სოფლის მეურნეობის სამინისტროში დაუდასტურეს. ინფორმაციას კომპანია აგარის შაქრის დამფუძნებლის წარმომადგენელი ნიკოლოზ ნათფილაძეს ადასტურებს. აგარის შაქრის ქარხანა მორი კონსერვაციის რეჟიმზე გასული წლის დეკემბერში გადავიდა. როგორც მაშინ კომპანიის დამფუძნებლის წარმომადგენელმა განაცხადა, ქარხნის ამოქმედება 2022 წლის პირველი მარტიდან იგეგმებოდა. აღსანიშნავია, რომ აგარის შაქრის ქარხანა წელიწადში რამდენიმე თვის განმავლობაში ამუშავებას სახელმწიფო ხელშეწყობით ახერხებს, თუმცა როგორ ეხმარება სახელმწიფო საწარმოს, კომპანიაში ამაზე არ საუბრობენ. 2021 წელსაც ქარხანა 1 აპრილს ამოქმედდა. ბაზარზე ახალი სტარტაპი წელწინდა გამოჩნდა, რომელიც მომხმარებელს სხვადასხვა სოციალურ თემატიკაზე შექმნილ 8 დიზაინის წელწინდას თავაზობს. როგორც BM.GE-ს თან სტარტაპის დამფუძნებელი სოფო თოფურია ამბობს, დიზაინები საქართველოში იქმნება შესაბამისი ტექნოლოგიებისა და დაზგების არქონის გამო კი წარმოების პროცესი ჯერჯერობით საზღვარ გარეთ მიმდინარეობს. მისივე თქმით, სამომავლო წარმოების საქართველოში გადმოტანა, ექსპორტის გააქტიურება და წელწინდას ამაზონზე და eBay-ზე განთავსება იგეგმება. წელწინდას ფასი 50 ლარია. პროდუქტი ადგილობრივი ბაზრის გარდა უკრაინასა და აზერბაიჯანში იყიდება, თუმცა საომარი მოქმედებების გამო უკრაინაში გაყიდვები ამ ეტაპზე შეჩერებულია. ქართულმა სტარტაპმა ატომსმა ქართული ნედლეულით დინამიკების წარმოება დაიწყო, რომელიც დაახლოებით ორ კვირაში უკვე გაყიდვებშიც ჩაეშვება. როგორც BM.GE სტარტაპის დამფუძნებელმა დათო პილპილაშვილმა განუცხადა, საწყის ეტაპზე 5 ტიპის დინამიკი ექნებათ და გაყიდვებს ონლაინ პლატფორმების საშუალებით დაიწყებენ. მისივე თქმით, ჯერჯერობით დინამიკის ფასზე თანხმდებიან. სტარტაპი, რომელიც 10 ადამიანს ასაქმებს, ქართული დინამიკის გაყიდვას საექსპორტო ბაზრებზეც განიხილავს. კომპანია ჰელიოს ენერჯი ჯორჯიას გავრცელებული ინფორმაციით თბილისში ყველაზე მძლავრი მზის ელექტროსადგური გაეშვა. მისი სიმძლავრე 500 კილოვატია. სადგური ორხევში მდებარეობს და კომპანია აპტოსის წარმოებას სუფთა ენერგიით ამარაგებს. მზის ელექტროსადგურის წლიური საპროგნოზო გენერაცია 700 მეგავატ-საათია. აგროჰაბი უკრაინელ ხალხს სოლიდარობას უცხადებს. ჰიპერმარკეტმა უკრაინის საელჩოს მეშვეობით 200 უკრაინელ ოჯახს აგროჰაბის 200 ლარიანი სასაჩუქრე ვაუჩერები გადასცა. როგორც კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია აღნიშნული, უკრაინელები ვაუჩერების გამოყენებას აგროჰაბის სამივე ფილიალში შეძლებენ. სტარტაპმა რექლესმა უკრაინის მხარდასაჭერი პრინტით მაისურების წარმოება დაიწყო, რომლის გაყიდვებიდან მიღებული თანხის 100% რექლესი უკრაინის ეროვნულ ბანკში გადარიცხავს. ამასთან სტარტაპი ყველა მყიდველს უკრაინის მხარდამჭერი აქსესუარებით დაასაჩუქრებს.